მოგესალმებით. დღეს ჩვენ განვიხილავთ საინტერესო ფაქტებს ჰიტლერის შესახებ, რომლებზეც ბევრმა შეიძლება არ იცოდეს. დავიწყოთ იმ ფაქტით, რომ ჰიტლერი ოცნებობდა მხატვრობაზე, მაგრამ წარუმატებელი მხატვარი გახდა. 1907-დან და 1908 წლებში ორჯერ სცადა ჩაებარებინა ვენის ხელოვნების აკადემიაში, მაგრამ ორივეჯერ ჩაიჭრა. არქიტექტურული ნახატები მოეწონათ, მაგრამ პორტრეტები არადამაკმაყოფილებლად მიიჩნიეს. შემდეგ ვენაში ღამის სამყოფელებში ცხოვრობდა და ხატავდა ქალაქის ხედებს, რომ შემდეგ გაეყიდა. მოგვიანებით ამბობდა, რომ ეს იყო ყველაზე მტკივნეული წარუმატებლობა მის ცხოვრებაში. ციტატა: სრულიად სხვანაირად წავიდოდა ჩემი ცხოვრება, რომ ჩამებარებინა შესვები. კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი. იღებდა 70-ზე მეტ პრეპარატს ყოველ დღე. მისი პირადი ექიმი თეოდორ მორელი აძლევდა წამლების ნაკრებს. ამფეტამინები, ბარბიტურატები, ჰორმონები, ტკივილგამოყუჩებლები და სხვა მრავალი. ჰიტლერი ასევე იღებდა გამონაწვლილებს ხარის სათესლე ჯირკვლიდან, კუნთოვანი ქსოვილებიდან და კოკაინს ცხვირის წვეთებად. 1944 წლისთვის იგი ფაქტობრივად ნარკოდამოკიდებული იყო და ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, რომ მისი არასწორი გადაწყვეტილებები ომის დროს ზუსტად ამის ბრალი იყო. გადავიდეთ შემდეგ ფაქტზე. სავარაუდოდ ერთი სათესლე ჯირკვალი ჰქონდა. დიახ, ეს ძალიან საინტერესო ფაქტია. ზოგიერთი წყაროს მიხედვით, ჰიტლერს ჰქონდა კრიპტორქიზმი ან დაკარგა ერთი სათესლე ჯირკვალი პირველი მსოფლიო ომის დროს. ბრიტანელი ჯარისკაცებში პოპულარული იყო სიმღერა Hitler has only got one ball. საბჭოთა ექსპერტებმა ამის დადასტურება თითქოს გაკვეთით სცადეს, თუმცა დოკუმენტი არასოდეს გამოქვეყნდა. შემდეგი ფაქტი: სარკის წინ რეპეტიცია. მოძრაობების რეპეტიცია. ჰიტლერი საკუთარ გამოსვლებს ავარჯიშებდა სარკის წინ. მუშაობდა მიმიკაზე, ხელის მოძრაობებზე და რიტორიკულ ჟესტებზე. მისი ფოტოგრაფი ჰენრიხ ჰოფმანი გადაუღებდა ფოტოებს რეპეტიციების დროს, მაგრამ ჰიტლერმა უბრძანა მათი განადგურება, რადგან ფიქრობდა, რომ სასაცილოდ გამოიყურებოდა. ნაწილი ამ ფოტოებიდან გადარჩა და დღემდე არსებობს. ჰიტლერი მიმართავდა თეატრალურ ტექნიკებს, იყენებდა პაუზებს, ყვირილს, ხელისკვრას ტრიბუნაზე. ასევე ჰიტლერი იყო ვეგეტარიანელი და ცხოველთა დამცველი. ჰიტლერი არ ჭამდა ხორცს, არ ეწეოდა, არ სვავდა ალკოჰოლს და კოფეინს. 1933 წელს ხელი მოაწერა ერთ-ერთ პირველ ცხოველთა დაცვის კანონს ევროპაში. ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მისი აზრით ცხოველები უნდა დაცულიყვნენ, მაგრამ ადამიანის სიცოცხლეს მისთვის არანაირი ფასი არ გააჩნდა. ამბობდა, ცხოველების მოკლა ბოროტებაა, ადამიანები სხვა საქმეა. სპორტი არ უყვარდა და ცურვა არ იცოდა. მიუხედავად იმისა, რომ არიული სიძლიერის სახეს წარმოადგენდა, ჰიტლერს სძულდა სპორტი. არ ცურავდა, არ ვარჯიშობდა და ველოსიპედით ვერ დადიოდა. მხოლოდ ტყეში სეირნობა უყვარდა თავის ძაღლთან ერთად, რომელსაც ერქვა ბლონდი. და რახაი წავიდა ლაპარაკი ბლონდიზე, მოდით შემდეგი ფაქტიც მას მივუძღვნათ. ბლონდი იყო მისი საყვარელი გერმანული ნაგაზი. ბლონდი ყოველთვის თან ახლდა ჰიტლერს, მათ შორის მიწისქვეშა ბუნკერშიც 1945 წელს მისი სიკვდილის წინ. სანამ ციანიდს თავად მიიღებდა, ჯერ ბლონდის მისცა, რათა დარწმუნებოდა, რომ კაფსულა მოქმედებდა. მოგვიანებით ჰიტლერმა და ევა ბრაუნმა თავი მოიკლეს. ბლონდი იყო ერთადერთი, ვის მიმართაც ჰიტლერი გურწლფეს სიყვარულს გამოხატავდა. გადავიდეთ შემდეგ ფაქტზე, შიში სტომატოლოგებისა და მიკრობების მიმართ. ჰიტლერს აშკარად ეშინოდა სტომატოლოგების და იშვიათად იხეხავდა კბილებს, ჰქონდა საშინელი სუნთქვა, მაგრამ ამავდროულად იყო ძალიან ჰიგიენური ხელების დაბანით, როდესაც ადამიანს ხელს ჩამოართმევდა, ეგრევე ცდილობდა ხელები დაებანა. ასევე კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი იყო ის, რომ ის ცდილობდა ქრისტიანობის ჩანაცვლებას არიული რელიგიით. ომის დასრულების შემდეგ გეგმავდა ქრისტიანობის გაუქმებას და ახალი გერმანული რწმენის დამყარებას, სადაც ფიურერი ღვთაებრივი ფიგურა იქნებოდა. იგი გეგმავდა მეგაქალაქის აშენებას სახელად გერმანია, გიგანტური ტაძრით, რომელშიც საკუთარი კულტის ცენტრი იქნებოდა. მისთვის ქრისტიანობა იყო სუსტი და მანკიერი რწმენა, რომელიც უნდა ჩანაცვლებულიყო ძალაუფლებით. ასევე ჰიტლერი კინოს დიდი მოყვარული იყო. უყვარდა ვესტერნი და სამედიცინო ფანტასტიკა. საყვარელი ფილმები იყო კინგ კონგი, ფიფქია და 7 ჯუჯა. გადავიდეთ შემდეგ საინტერესო ფაქტზე. ერთი ებრაელი ექიმი
არ ახდევინებდა ჰიტლერის ოჯახს გადასახადს მათი ეკონომიკური გაჭირვების გამო და მკურნალობდა მათ უფასოდ. მომავალში ჰიტლერი იცავდა და კეთილშობილ ებრაელს ეძახდა. ყველას ძალიან დიდი მადლობა ყურებისთვის. თუ მოგიწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოხატეთ თქვენი აზრი კომენტარებში და გამოიწერეთ არხი. და არ დაგავიწყდეთ და აჭიროთ ზარს, რომ არ გამოტოვოთ ჩემი ვიდეოები. ნახვამდის.